არა, ნამდვილად არ უნდა მოიხსნეს შეზღუდვები იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი რისკის ქვეშა ვართ ამ ეპიდემიიდან გამომდინარე და ფიქრობ, რომ არა და ეს ერთი წელი რამენაირად უნდა გაუძლოთ რა, რომ ჩვენ თვითონ უნდა შეუწყოთ ხელი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ თავს. უნდა მოიხსნას ხალხი ცოდვა და დაიცვან დისტანცია. ეგრე უფრო ჯობია. არა, ჩემი აზრით არ უნდა მოიხსნას, იმიტომ რომ სიფთხილეა საჭირო და ჯობია თავი დაიცვათ, ერთმანეთს გაუფრთხილდეთ და ახალი წელიც ნორმალურ ფარგლებში ჩავატაროთ. რა ვიცი, სასურველია რაღაცა ნაწილობრივად მოიხსნას, მაგრამ სუმთლად არ მგონია. იქნება წამოვიდეთ ქვემოთ და ქვემოთ და რამენერა წავიდეთ დამარცხებისკენ ვირუსის. არ უნდა მოიხსნას. არ უნდა მოიხსნას, ძალიან გავრცელებულია, არ უნდა მოიხსნას. 80% არის რა დაავადებულიო და 80% რა მოხსნა უნდა, უფრო უნდა გამკაცრდეს, რომ ხალხი არ დაავადდეს და არ გიმასაკა. კი, რა თქმა უნდა, ჩემი ერთად უნდა მოიხსნას. ტრანსპორტი პირველ რიგში. რაიონებიდანაც რა, ანუ არ არის საერთო ტრანსპორტი რა იარო. მანქანის გარეშე ვერ ჩავხვალ, ვერ ჩამოხვალ. და გუიჭერს მოძრაობა ძალიან. ჩვენი უსაფრთხოებიდან გამომდინარე ჯობია, რომ რაღაცა დროით მაინც იყოს შეზღუდვები. სახელმწიფოც უნდა მოიხსნას, კი. მე აზრით არა. ახალი წელი ყოველ წელს იქნება და ვირუსი გაივლის და მერე შეგვიძლია ვილხინოთ და გასკვინა ის ხნათ. მე მგონი არ უნდა მოიხსნას, ჩემი აზრით. იმიტომ რომ მე რა რო ახალი წელია, თუ კი პანდემია და ასეთი საშიშროება ქვეყანაში, მით უფრო არ უნდა მოიხსნას.